დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ვიდრე დავიწყებთ დღის რიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას და გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა რამდენიმე მნიშვნელოვან თემას შევეხო, ინფორმაცია მივაწოდოთ დედაქალაქის მოსახლეობას. თქვენ იცით, თუ რამდენად დიდი ყურადღება ეთმობა ჯანდაცვის და სოციალურ მიმართულებებს. ამ მიმართულებით არსებულ პროგრამებს, რომელიც გაწერილია ბიუჯეტში და ყოველწლიურად ამ მიმართულებით და აღნიშნული პროგრამების დასაფინანსებლად, ახალი პროგრამების დასაფინანსებლად, რა თქმა უნდა, ბიუჯეტი იზრდება და ყოველთვის ვცდილობთ დავეხმაროთ, ხელი შეუწყოთ იმ ადამიანებს, იმ ოჯახებს, ვინც ჯერ კიდევ საჭიროებს ჩვენს თანადგომას და ხარდაჭერას. მე ბევრჯერ მithქვამს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ყველა იმ ოჯახს, ყველა იმ ადამიანს ყოველთვის დაუდგებით გვერდით, დავეხმარებით, ვიდრე ამის საჭიროება ჯერ კიდევ არსებობს, არავის არ დავტოვებთ პრობლემების პირისპირ. შესაბამისად, თუ გადავხედავთ სტატისტიკას, ნახავთ თუ რამდენი დახმარება არის გაცემული თუნდაც ჩვენი შესაბამისი მუნიციპალური სამსახურების მიერ, გამგეობების მხრიდან, ეს არის სხვადასხვა სოციალური პროგრამები, ჯანდაცვის მიმართულებით დაფინანსება, მხარდაჭერა, ოპერაციების დაფინანსება და ასე შემდეგ. ახლა არ გავაგრძელებ ამ ყველაფრის ჩამოთვლას. მე რამდენიმე მთავრობის სხდომის წინ ვისაუბრე ერთ ძალიან მნიშვნელოვან წამოწყებაზე, ძალიან მნიშვნელოვან პროგრამაზე და კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია აღნიშნულთან დაკავშირებით, რადგან ამ პროგრამის განხორციელება იწყება 1 სექტემბრიდან და ყველა იმ ადამიანს, ვისაც ესაჭიროება აღნიშნული მიმართულებით ჩვენი თანადგომა და მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, აქვთ შესაძლებლობა გამოიყენონ და ჩაერთონ შესაბამის პროგრამაში. 1 სექტემბრიდან რევმატოიდული ართრიტის სამკურნალო ძვირადღირებულ მედიკამენტის დაფინანსებას ვიწყებთ. ჩვენ როგორც გითხარით, ვისაუბრეთ რამდენიმე მთავრობის წინ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. მედიკამენტს აქტემრას დააფინანსებს მუნიციპალიტეტი. მატერიალიზებული ვაუჩერის გაცემას ვიწყებთ. სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში რეგისტრირებულ ყველა პირს, რომელთა სარეიტინგო ქულა არ აღემატება 150.000, მედიკამენტი დაუფინანსდებათ სრულად 100%-ით. სხვა ყველა ადამიანს, ვინც საჭიროებს და ჩართული იქნება აღნიშნულ პროგრამაში, 80%-იანი დაფინანსება ექნება მუნიციპალიტეტის მხრიდან. მოქალაქემ მედიკამენტის დასაფინანსებლად საჭირო მატერიალიზებული ვაუჩერის მისაღებად ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურს უნდა მიმართოს. რევმატოიდული ართრიტი ქრონიკული, პროგრესირებადი აუტოიმუნური დაავადებაა, რომელიც ახსრების ანთების პროცესს, შემდეგ მათ დეფორმაციას და სამწუხაროდ საბოლოოდ მოქმედებისა და გადაადგილების შეზღუდვას იწვევს. მედიკამენტური მკურნალობის საფუძველზე კი შესაძლებელია დაავადების პროგრესის შეჩერება და მისი რემისიის ეტაპზე გადასვლა. აღნიშნული შედეგად კი პროგრამის მოსარგებლეები ქმედით უნარიანები ხდებიან და მათი ცხოვრების ხარისხი მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. თბილისის მერიის პროგრამაში ჩართვის შესაძლებლობა ექნებათ რევმატოიდული ართრიტის დიაგნოზის მქონე საქართველოს მოქალაქეებს, რომელთა ქულა DAS-28 ინდექსით არის 3.2 ან მასზე მეტი. მოქალაქე განცხადებით მიმართვამდე ბოლო 2 წლის განმავლობაში უწყვეტად და ამავდროულად პროგრამას ჩართვის დროისთვის რეგისტრირებული უნდა იყოს თბილისის მუნიციპალიტეტში. გარდა ამისა, საჭიროა სხვა მნიშვნელოვანი საბუთები წარმოსადგენად და ჩემი თხოვნა იქნება, რომ მთავრობის სხდომის შემდეგ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია აღნიშნულთან დაკავშირებით, თუ
რა დოკუმენტები არის საჭირო იმისთვის, რომ მომზადებული შეხვდეს ყველა ის ოჯახი და ადამიანი, ვინც აღნიშნულ პროგრამაში ჩართვას საჭიროებს. 1 სექტემბრიდან ვიწყებთ დაფინანსებას. გარდა ამისა, მუნიციპალიტეტის ვებ გვერდზე შეგიძლიათ მიიღოთ დეტალური ინფორმაცია აღნიშნულ პროგრამასთან დაკავშირებით, თუმცა რა თქმა უნდა, მთავრობის ცდილობის შემდეგ კიდევ გავაკეთებთ განმარტებებს და გეკნებათ სრული ინფორმაცია თუ რა საბუთები არის საჭირო წარსადგენად მუნიციპალიტეტში, რომ ჩაერთოთ აღნიშნულ პროგრამაში. როგორც მოგეხსენებათ, სამშენებლო საქმიანობის ხარისხის კონტროლი და ზედამხედველობა უმნიშვნელოვანესი მიმართულება და პრიორიტეტია ჩვენთვის, ჩვენი შესაბამისი სამსახურებისთვის. მათ შორის არის ქალაქში მშენებლობა, დასრულებული ობიექტების ექსპლუატაციაში მიღება და სანებართო პირობებთან შესაბამისობის დადასტურება. ამ კუთხით წლების განმავლობაში არსებობდა კონკრეტული სერიოზული გამოწვევები, რაც უკავშირდებოდა სხვადასხვა არქიტექტურული დარღვევების გამო მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლების ექსპლუატაციაში მიღების პრობლემას. აღნიშნული პრობლემის გამო ათასობით ოჯახს კეთილსინდისიერ მესაკუთრეებს არ ჰქონდათ ექნებოდათ პირველ რიგში ძალიან დიდი სირთულეები, ცხოვრობდნენ უმძიმეს პირობებში, იმიტომ მათი საცხოვრებელი корпуси არ იყო მიღებული ექსპლუატაციაში და ეს უდიდეს სირთულეებთან იყო დაკავშირებული და პრობლემას წარმოადგენდათ. სტატუსი არ ჰქონდათ მათ საკუთრებად დასრულებული. მრავალბინიან საცხოვრებელ корпуსებში ვერ იქნებოდა ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობები და მესაკუთრეები ვერც სარგებლობდნენ მუნიციპალური პროგრამების სიკეთეებით. თქვენ იცით, რომ ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობების პროგრამებით შესაძლებელია ბევრი საინტერესო პროექტის განხორციელება. ეს შეიძლება იყოს საკუთარი სადარბაზოს პირობითად ვიძახი გარემონტება, მოწესრიგება, გადახურვა, ლიფტების შეცვლა, ეზოს მოწესრიგება და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა ამ ოჯახებისთვის, ვინც ვერ ახერხებდა საცხოვრებლის ექსპლუატაციაში მიიღებას და ცხადია ამით ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობები ვერ იქნებოდა უდიდეს პრობლემას წარმოადგენდა. ჩვენს მიერ შემუშავებული იქნა მსგავსი სამშენებლო ობიექტების ექსპლუატაციაში მიღების დროებითი წესი, პარლამენტის მხარდაჭერით განხორციელდა საკანონმდებლო ცვლილება და 2023 წლის 27 ივლისამდე ხდებოდა განცხადებების მიღება მსგავსი ობიექტების ექსპლუატაციაში მიღებასთან დაკავშირებით. აღნიშნული წესის ფარგლებში სახელმწიფოს მიერ აკრედიტირებული საექსპერტო ბიუროების დასკვნებისა და უსაფრთხოების ნორმების დაცვის ექსპლუატაციაში დღეის მდგომარეობით უკვე მიღებულია 910 დასრულებული შენობა, რითაც 30,000-მდე ოჯახმა ისარგებლა, რაც ძალიან მაგარია, 30,000 მესაკუთრეს ის საცხოვრებელი корпуსები, სადაც ისინი ცხოვრობდნენ და წლების განმავლობაში ვერ ახერხებდნენ ექსპლუატაციაში მიიღოთ. ეს პრობლემა უკვე მოგვარებულია, გადაჭრილია, რაც ძალიან მაგარი არის, იმიტომ რომ ფაქტიურად უკვე უფლებრივად უნაკლო ქონება აქვთ და რა თქმა უნდა აქვთ იმის საშუალება ისარგებლონ ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობის პროგრამებით და სხვა მუნიციპალური სერვისებით. დროებით წესის ფარგლებში ამჟამად განხილვის პროცესია 230 მრავალბინიანი საცხოვრებელი корпуსის ექსპლუატაციაში მიღების საკითხი, რომელიც ეხება 10,000-მდე ოჯახს, მესაკუთრეს. ვინაიდან აღნიშნული корпуსების ცხოვრებლების მხრიდან შემოვიდა არაერთი თხოვნა, ძალიან ბევრი წერილი მინდა დავავალო მუნიციპალურ ინსპექციას მოსახლეობის თხოვნის გათვალისწინებით, პროცესის დაჩქარების, აღნიშნული საცხოვრებელი корпуსების დროულად ექსპლუატაციაში მიღების მიზნით გაატაროს შესაბამისი ყველა საჭირო ღონისძიებები. მათ შორის ადგილზე ობიექტის შეფასების, კანონმდებლობის წარმოსადგენის დოკუმენტაციის მომზადების საჭიროებისა და დამატებითი კონსულტაციების კუთხით. გარდა ამისა, მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი ინიციატივით გავამკაცრეთ კანონმდებლობა შენობების ექსპლუატაციაში მიღებასთან დაკავშირებით, რათა გავზადოთ ერთის მხრივ მშენებლობის ხარისხი და მეორეს მხრივ დაინტერესება და мотивация
ნებართვის მფლობელი სამშენებლო კომპანიების დაინტერესებული პირების დროულად მოახდინონ მშენებლობა დასრულებული ობიექტების ექსპლუატაციაში მიღებაზე მომართვად და სანებართვო პირობების შესრულების დადასტურება. ამ მიმართულებით ცხადია, გვაქვს ხელშესახები შედეგები, გაზრდილია როგორც მომართვიანობა, ასევე ექსპლუატაციაში მიღების მაჩვენებელი, რაც ძალიან კარგია, მისასალმებელია. 2018 წლიდან დღემდე მუნიციპალურმა ინსპექციამ მოქმედი კანონმდებლობის სამშენებლო ნორმების სტანდარტებისა და სანებართვო პირობების დაცვით აშენებული 7000-მდე შენობა მიიღო ექსპლუატაციაში. აქვე მესაკუთრეების კანონიერი ინტერესების დაცვის მიზნით მინდა დავავალო ინსპექციას გაამკაცროს მონიტორინგი და გაატაროს კანონმდებლობით გათვალისწინებული აბსოლუტურად ყველა ზომა იმ შემთხვევებზე, როდესაც მშენებლობა დასრულებულია და არ ხდება დამკვეთის კომპანიის მხრიდან ვალდებულებების სრულად და ჯეროვნად შესრულება შენობების ექსპლუატაციაში მისაღებად. ეს რა თქმა უნდა წარმოადგენს ძალიან დიდ პრობლემას კონკრეტულად იმ ადამიანებისთვის, იმ ოჯახებისთვის, ვინც კეთილსინდისიერად შეიძინა საცხოვრებელი ბინა აშენებულ კორპუსში და შენებლის ან დეველოპერის დაუდევრობის გამო ვერ ახერხებს ექსპლუატაციაში მიღებას. შესაბამისად, მნიშვნელოვანია პრევენციული ღონისძიებები, შესაბამისი რეგულაციების გამკაცრება, მონიტორინგი, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ამ ოჯახებს, ადამიანებს და დავეხმაროთ შენობების ექსპლუატაციაში მისაღებად. შესაბამისად, მუნიციპალურ ინსპექციას ბატონო გოგი გეძლევათ დავალება გაამკაცროთ მუშაობა ამ მიმართულებით. შემდეგი თემა ასევე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენ ბევრ საუბრობთ აღნიშნულ მიმართულებაზე და ამ ყველაფრის მოწესრიგება არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი. ჩვენ დიდი გამოცდილება არ გვაქვს, არც კომპანიები გვყავს შესაბამისი, ვინც იმუშავებს აღნიშნული მიმართულებით, არც ექსპერტები, ამიტომ ჩართული გვყავს უცხოელები, უცხოური კომპანიები, საფინანსო ორგანიზაციები, დედაქალაქის მერიამ, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან ერთად, ასევე გერმანულ კომპანია ISIP-თან თანამშრომლობით შეიმუშავა თბილისის მუნიციპალური ნარჩენების მართვის სტრატეგია და შესაბამისი სამოქმედო გეგმა. დოკუმენტი უკვე მზად არის და უახლოეს დღეებში დასამტკიცებლად თბილისის საკრებულოს წარედგინება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. პირადად ჩემთვის პრიორიტეტია ამ პრობლემებისა და გამოწვევების გადაჭრა, რაც ჩვენს მოქალაქეებს აწუხებს და რაც ჩვენი შვილებისა და შვილიშვილების ხვალინდელ უკეთეს ცხოვრებას განაპირობებს. წლების განმავლობაში მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ნარჩენების მართვის ყველაზე გავრცელებული გზა მათი ნაგავსახრელებზე განთავსება იყო, თუმცა გარემოს დაცვის გლობალური გამოწვევების ფონზე ეს მიდგომა უკვე არაეფექტურია და არის უკვე აბსოლუტურად ინოვაციური და განსხვავებული მიდგომები. სტრატეგია აღნიშნული, რომელიც მზათა გვაქვს, მიზნად ისახავს ნარჩენების მართვის მოდერნიზებისთვის საჭირო პროექტების განხორციელებას, რაც გააუმჯობესებს გარემოს დაცვის კუთხით არსებულ მდგომარეობას. დოკუმენტში გაწერილია 5 წლიანი სამოქმედო გეგმა, რომლის შესრულებას მნიშვნელოვანია ჩვენს ქვეყანაში ცირკულარული ეკონომიკის განვითარებისთვის. თბილისში ყოველწლიურად გროვდება დაახლოებით 411,000 ტონა ნარჩენი, მათი უდიდესი ნაწილი ჯერ კიდევ ნაგავსაყრელზე ხდება, მათ შორის ბიოდეგრადირებად ნარჩენებიც, რაც გარემოსთვის და ადამიანის ჯანმრთელობისთვის პირდაპირ რისკის შემცველია. მომდევნო წლებში დედაქალაქში დავიწყებთ ნარჩენების სეპარირებულად შეგროვებასა და გადამუშავებას. სეპარირება ძალიან მნიშვნელოვანი არის, რის შედეგადაც მასალების რეალიზება მოხდება. დაინერგება საყოფაცხოვრებო ნარჩენების 2 და
სამ კონტეინერიანი სისტემა. ნაგავსაყრელზე მოეწყობა რეციკლირებისა და გაშემკრების სისტემების ნაჟური წყლების გამწმენდი ინფრასტრუქტურა. ამაზე უკვე გამოცხადებული გვაქვს ინფრასტრუქტურა პროექტზე და უშუალოდ სამუშაო შესაძლებლობების შემოსავებზე ინტერესთა გამოხატვა და ყავს უკვე გამარჯვებული კომპანიაც, რომელიც დაიწყებს სამუშაოების განხორციელებას უშუალოდ უცხოელი ექსპერტების ჩართულობით და მათი ზედამხედველობით, რომ ნაგავსაყრელზე არსებული პრობლემა, რაც დაკავშირებულია სუნთან, ნაჟურ წყლებთან, მთლიანად იქნება მოწესრიგებული. გარდა ამისა, ჩვენ დაწყებული გვაქვს მოკვლევა და შერჩეულია რამოდენიმე ახალი არეალი, სადაც შესაძლებელია მოეწყოს ახალი ნაგავსაყრელი და ამასთან დაკავშირებით კიდევ ცოტა მოგვიანებით საზოგადოებას მივაწვდით ინფორმაციას. ნაგავსაყრელზე, როგორც გითხარით, მოეწყობა რეციკლირების, გაშემკრების სისტემის, ნაჟური წყლების გამწმენდი ინფრასტრუქტურა, რეციკლირებული მასალების რეალიზება ქალაქის ბიუჯეტში მილიონობით ლარის შემოსავლებს და დამატებით სამუშაო ადგილებს გააჩენს, აგრეთვე ნარჩენების მართვის სისტემაში კერძო სექტორის როლიც გაძლიერდება. ამ პროცესების პარალელურად თბილისის მერია გეგმავს ფართომასშტაბიან ცნობიერების ამაღლების კამპანიას, რადგან ჩვენი მიზანი არა მხოლოდ ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, არამედ საზოგადოების აქტიური ჩართვა გარემოზე ზრუნვის პროცესში. ჩანსაღი გარემოს შექმნაში თითოეულ ჩვენგანს შეუძლია შეიტანოს, რა თქმა უნდა, თავისი წვლილი. ეს გეგმა არის იმ დიდი ცვლილებების დასაწყისი, რომელიც თბილისს ჭირდება. ცვლილების, რომელიც ჩვენს ქალაქს წარადგენს როგორც მწვანე, უსაფრთხო და მდგრადი განვითარების გზაზე მყოფ მუნიციპალიტეტს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოში სამწუხაროდ ნაკლებად მოიძიება კომპანიები, ექსპერტები, ვისაც აღნიშნული მიმართულებით აქვს გამოცდილება, შესაბამისად მე მინდა მადლობა გადაუხადო ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს თანამშრომლობისთვის, კომპანია ICP-ის ჩართულობისთვის, მათი მხარდაჭერით ჩვენ ვახორციელებთ ქალაქისთვის ამ საჭირო და მნიშვნელოვან პროექტს. და ბოლოს მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია საბურთალოს რაიონის გამგეობამ სოფელ დიღომში მდინარე დიღმულას ნაპირსამაგრის სამუშაოების განხორციელება დაასრულა. პროექტის შედეგად უსაფრთხოების მიზნით მდინარის კალაპოტში 460 გრძივ მეტრზე რკინა-ბეტონის დამცავი არხი და ჯებირები მოეწყო. აღნიშნული მდინარე ადიდების დროს ძალიან დიდ პრობლემებს უქმნიდა იქ მცხოვრებ ადამიანებს, ხდებოდა საცხოვრებელი სახლების დიდ გამორეცხვა და შესაბამისად პრობლემა უკვე ამ მიმართულებით გადაჭრილია, მოგვარებულია საბურთალოს რაიონის გამგეობას მინდა მადლობა გადაუხადო აღნიშნული პროექტის განხორციელებისთვის 2.5 მილიონი ლარი დაიხარჯა ამ სამუშაოების წარმოებისთვის. ეს იყო რის თქმაც მინდოდა მეგობრებო, ახლა შეგვიძლია გადავიდეთ უკვე დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე და გადაწყვეტილების მიღებაზე. მადლობა.